Batumis yacht club shigan khortselebul spets operatsias, romelis chinagan sakmete saministros tsnobit, rigiti samsakhurebrevi shemotsmeba iqo dges natsionalur mozdraobashi gamoekhmaurnen. Raul Tavartkiladze maghnishna, rom tsukhel generalurma inspektsiam chaatara spets operatsia, romlis shedegadats mtsuravi sashvalebebidan didiodenobit saqovis moparvis praldebit sami piri, mat shoris samasholo samsakhuris uprosi Irakli Dzindzibadze daakava. Tavartkiladzes ganzkhadebit dakavebulebi ajers mtavar samartveloshi qavda, tumtsa erti konkretuli zari sapotsvelze isini maleve gaatavisufles. Natsionaluri მოძრაობის წევრი ამბობს, რომ ძინძიბაძე ბიძინა ივანიშვილის ძმის, ადიკო ივანიშვილის მეგობარი და თანასოფლელია, რაც ამ გათავისუფლების საფუძველი გახდა. თავარქილაძე მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩაატაროს ობიექტური გამოძიება და აჭარაში თანამდებობებზე ადგილობრივი კადრები დაინიშნოს. ფაქტს უარყოფს თავად ირაკლი ძინძიბაძე და პირად საუბარში აცხადებს, რომ ამ დრომდე ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმშია. იგივეს აცხადებს შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. პრეს-ცენტრის ცნობით, წუხელ გენერალურმა ინსპექციამ მხოლოდ რიგითი სამსახურებრივი შემოწმება ჩაატარა. General inspekcijis mier ჩადარებული იქნა სპეცოპერაცია ბათუმის იახლუბში, სადაც დაკავებული იქნა ბათუმის ცხალზე სამაშველო სამსახურის უფროსი ბატონი ირაკლი ზიბზიბაძე, რომელიც არის ეჭვმიტანილი დიდი ოდენობით საწვავის გაფლანგვაში და ესპიროვნება, აგრეთვე არის ბიძინა ივანიშვილის ძმის ადიკო ივანიშვილის მეგობარი, ახლობელი და თანასოფლელი, ასე ვთქვათ, ჭორვილელი. ესპიროვნება დაკავების შემდეგ გადაიყვანეს აჭარის შინაგან საქმეთა მთავარ სამმართველოში, სადაც შემდგომში უკვე ადიკოს ზარის შემდეგ, დარეგვის შემდეგ გათავისუფლებული იქნა. ჩვენ მოუწოდეთ შინაგან საქმეთა მინისტრს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავრობას ობიექტურად მოხდეს აღნიშნული საქმის გამოძიება.